სიტყვა ლეგალურის გამო ბოდიში მოიხადა საინფორმაციო სააგენტო ჯი-ეიჩ-ენმაც. წაგიკითხავთ ტექსტს, რომელიც სააგენტომ გუშინვე გაავრცელა. საუბარია ტექსტში გამოყენებულ სიტყვაზე ლეგალურად, რომელიც ბრჭყალებში უნდა იყოს ჩასმული. ამ დროისთვის შეცდომა უკვე გასწორებულია. ვაღიარებთ, რომ მექანიკურმა შეცდომამ აზრის მნიშვნელობა შეცვალა, რისთვისაც ბოდიშს ვიხდით. განსაკუთრებულ ბოდიშს ვუხდით ჩვენს კოლეგებს შექმნილი უხერხულობისთვის. იმეც ვიტოვებთ, რომ ჩვენი მკითხველი გაგებით მოეკიდება ჩვენს მიერ უნებლიე დაშვებულ და არა მიზანმიმართულ შეცდომას. ეს არის სააგენტო ჯი-ეიჩ-ენის მიერ გავრცელებული განცხადება.